ველაპარაკებით ხოლმე ისეთი დემოკრატიული დემოკრატიულ აი თქვენ და თქვენც ბატონო იცით? აი ესე კაი ფუფუნული ხო დაჭერილია, ანა ფუფუნელაშვილი ხო დაჭერილია რა. სამი ხო დახვერტილია ხო 7 გუშინ ხო დაიხვეწა რა ხალხი. გუშინ მიტინგი დაიწყო. თქვენმა შეგზავნილმა ხალხმა ისრულა ბატონო თენგიზ. მე გეუბნებით ბატონო თენგიზ, ჩვენი იარაღი არ აგვიღია ხელში და ნუ გაუკეთებინეთ ეს რასაც გვიად გაკეთებია რა, ზუსტად იგივეს იმას, რასაც არ გვიად აკეთებია. მე მაინც არ აი მოდი თუ გინდა გავუშვით, თუ გინდა წინასწარ მოყვეთ იქ რომ საქართველო დაიყო ეს ხო იყო დაპყრობა დასავლეთ საქართველოში. რა ხდება, რა ხდება? ის სახლებზე მიდის თავდასხმები დასავლეთ საქართველოში, მე ხო ვიცი. თქვენ რატო ახოთ თქვენ თავს აზრს? თქვენ აზრს თავზე რატო ახოთ და რატო შედიხართ იმ რაიონში? ეს სრული ინფორმაცია და ერთ რამეს ვიტყვი, თქვენ არ გეკენით, აი თქვენ მიპასუხეთ. ვინ აგებს აი იმ სისხლზე პასუხს, რომელიც დაიღვარა მას შემდეგ, რაც სამხედრო გადატრიალება მოხდა და გაიმარჯვა პუჩისტმა პასუხს აგებს გამსახურდია, რომელმაც დაიწყო ეს, მიიყვანა ერი ასეთ გასვლეჩამდე. გამსახურდია გაიქცა, აღარ არის. იდეოლოგიურად. რატო არ გაიქცა აი ეხლა ვინ აგებს პასუხს? გუშინდელ მიტინგზე ვინ აგებს? სამის მიტინგზე პასუხს? გუშინდელ მიტინგზე აგებს, ვინც ჩაატარა ეს მიტინგი. და ვინც დაიწყო სროლა მარჯვენა. მე მგონია თქვენ სიმართლე, ყველაფერი არის. მაშინ ორი ყველაფერი არის გადაღებული იმაზე. ხომ მართლები ხართ? რატო გეშინიათ რომ ჩვენ გადიդ? აი გეშინიათ. ეთერში რატო გეშინიათ? თქვენ უთხოვლობთ ახლა მონოპოლიას ტელე. გამსახურდია დატოვა თქვენ ისე რეზიდენტები ახლა. აი თქვენ დრამატული ძალიან. აი ესეთი რეზიდენტები არა, არა ბატონო ეგრე ეგრე როგორ არის? მაგრამ ვერ გამეცი. იცი ის რომ თქვენ ხართ პუჩისტები ბატონო თენგიზ. ვინ გაშლეს? ვინ გიშლეს? მშლელები, თქვენ ხართ საქართველოს მოღალატეები. ვინ გიშლის? მაპატიეთ. სახელმწიფოს მოღალატეები რომ ჩვენ ჩაბაიოსწელიანი ხართ. შქარა დაინახავს ხალხი. რომ აი შენი შთანები არის. ხო მართლები ხართ, დაგვიშვეთ რიცხვოთ. არ გაგი დაგვხრიტოთ, იმენ როგორც თქვენ ბრძანეთ, კუები ვერ დაგვახრიტოთ, ჯერ ერთ ავტომატით შეიძლება დაგვახრიტოთ. თქვენი ერთ-ერთზე ვერ დაგვახრიტოთ. თქვენი თანაპროვოკატორები, რომლებიც მსოფლიო აზრის წინააღმდეგ რაზეა ლაბა, თქვენ ეტყობა არ კითხულობთ მსოფლიო პრესას. იცით რომელი ენაა სლოვაკიის, რუს, Financial Times წაიკითხეთ, Guardian წაიკითხეთ, რას წერენ სხვათა შორის მე BBC რეპორტიორის პირდაპირ გამოვცხადე, პირდაპირ განვუცხადე, რომ თქვენ ხართ კრემლის აგენტები. კი ბატონო, იმიტომ რომ თქვენ მიწოდებთ პროვოკატორს. პროვოკატორი ხარ, აქ მოსული თქვენ კრემლის აგენტები ხართ, გეფიცება, ვაცხადებთ, რომ მე მაგის არ მეშინია. როგორ არის ბატონო, განცხადება კამერაში გააკეთე განცხადება. ბატონო თენგიზ, თქვენ რო გვეუბნებით რომ მორიგული ბუნება გაქვთ, ერთი გამსახურდიას აგენტები დატოვებული აქ. პროცესებს, რაც აი ეგ. როგორ უყურებს ცივილიზებული სამყარო არსებულს და დღევანდელს. ბატონო თქვენ რო არ ვალაპარაკებთ თქვენ, იცით? და ბატონო თქვენ რო აცადეთ რომ მონური ბუნების ხართო, თქვენ აი მონური ბუნების ადამიანი ეხა მოვიდოთ და აქ და ამას გეტყოთ და კი, ეს არის თაყვანისმცემლის ბუნება, რომ აი შეაკლას თავი თუ უნდა.